საქართველოს მთავრობამ უკრაინიდან ევაკუაციის პროცესში საქართველოს 1500-მდე მოქალაქეს გაუწია დახმარება ბოლო 24 საათის განმავლობაში კი უკრაინიდან და მისი მოსაზღვრე სახელმწიფოებიდან საქართველოს საკონსულოს დაწესებულებებმა სამშობლოში დამატებით საქართველოს 200-ზე მეტი მოქალაქის დაბრუნება უზრუნველყო. მთავრობის დავალებით საქართველოს საელჩო უკრაინაში, გენერალური საკონსულო ოდესაში და საკონსულო პუნქტი ლვოვში განაგრძობენ საგანგებო რეჟიმში მუშაობას და საქართველოს მოქალაქეების დახმარებას, ასევე საგანგებო რეჟიმში მუშაობენ რუმინეთში, პოლონეთში, მოლდოვაში, სლოვაკეთსა და უნგრეთში საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლობები. Ექვსი მარტიდან 12 მარტის ჩათვლით ყოველდღიურ რეჟიმში ქალაქ ლვოვიდან ვარშავის მიმართულებით ხორციელდება ორგანიზებული რეისები ავტობუსით, რომელსაც გადმოყავს საქართველოს მოქალაქეები უკრაინიდან პოლონეთის ტერიტორიაზე. ამ დროის მონაცემებით ამ გზით უკრაინის ტერიტორია დატოვა უკვე საქართველოს 400-ზე მეტმა მოქალაქემ. ასევე ორგანიზებულად ხდება საქართველოს მოქალაქეების გამოყვანა ქალაქ ოდესიდან, ასევე ორგანიზებულად მოქმედებს უკრაინიდან მოლდოვას მიმართულებით და შემდგომ რუმინეთში საქართველოს მოქალაქეების ტრანსპორტირება.